წინწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ წინწყაროს მოსახლეობა TV4-ის პრობლემის გადასაჭრელად დაუკავშირდა. Ადგილობრივების ცნობით, წლები არათ სოფელში არც სასმელი და არც სარწყავი წყალი მოდის, რის გამოც ცხოვრება ურთულეს პირობებში უწევთ. წინწყაროს მცხოვრებლები აცხადებენ, რომ მათ საკუთარი პრობლემით ადგილობრივ ხელისუფლებასაც არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. Რას აცხადებენ წინწყაროს მუნიციპალიტეტის მერიაში და იგეგმება თუ არა წყალმომარაგების პროექტზე ტენდერის გამოცხადება ნანუკა მაღლაკელიძე მოგიყვებათ. Ძლიერაც რევა საგინაძე საკუთარი სახლის ეზოდან სოფელ წინწყაროს ბოლომდე რამდენიმე ასეული მეტრის გავლა უწევს იმისთვის, რომ ოჯახი სასმელი წყლით მოამარაგოს. Საჭიროების გამო წინწყაროს მკვიდრი ამ მანძილს საკუთარი ტრაქტორით დღეში რამდენჯერმე გადის. Ეს ის გზა, რომელსაც ადგილობრივი ფერმერები სოფლიდან მოშორებით მდებარე წყარომდე მიყავს. Მათ კი ვისაც ტრანსპორტი არ ყავს, წყლის ყიდვა ან სოფლის წყაროდან ხელით მოტანა უწევთ. დღეისთვის წინწყაროში სასმელ წყალთან ერთად სარწყავი წყლის პრობლემაც დგას. Scali am dekhani ar mokse eti sadgas ikneba eti sami ki ara eti 10 tseli ak varme ase vizitebs qals khome qola musakhleoba zogi qidulobs sakhme visas tekhnika ar qaws da visas tekhnika qaws adis da chamoakhome da dgeshi ori reisi minda ase demis uzyaxi tsqali mivdano vart ase udabno am tsinqaros unda davarkvat udabno 12 tselitsadi aks ras tskhovrobda qvel tsels imedebi da dghemde movedi tsqali არ გამოჩნდა არის ჩვენთვის ვიღიდებ მანე უნდა მოდის სისტენა ვიღიდებ ვიდლობ ჩვენ წყალი იყოს ოღონდაც იყოს მრიცხველებზე გადასახაც არ უფრთხილდებით ჩვენ ამთარში პლუს დამატებული რაც იყო წყალი ყოველთვის იყინება ის ზამთარს კიდე ცალკე პრობლემებს გვექნის თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში 900-მდე ოჯახი ცხოვრობს. მათ შორის ბერძნები, ეთნიკურად აზერბაიჯანელები, აჭარის რეგიონიდან გადმოსახლებული ეკომიგრანტები და კოდორის ხეობიდან დევნილები. TV4-ის გადამღებ ჯგუფთან მოსახლეობა ყვება, რომ ზაფხულის სეზონზე წყალი შრება, ხოლო ზამთარში იყინება, რის გამოც სასმელი წყლის რიგში მდგომ მეზობლებს შორის დაპირისპირებაც ხშირია. დღეს წინწყაროელების მთავარი მოთხოვნა სოფლის სასმელი და სარწყავი წყლით უზრუნველყოფა. ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაცია კოდორში ყვებიან, რომ ყველა პროექტი, რომელიც თეთრიწყაროში ფერმერებს სასოფლო სამეურნეო საქმიანობაში შეუწყობდა ხელს, მხოლოდ იმიტომ ვერ ხორციელდება, რომ სოფელში წყალი არ არის. ეკონომიურად ძალიან როგვიჭერს მოსახლეობას მოდიან ორგანიზაციები, რომლებიც თავაზობენ მოსახლეობას ეკონომიკური განვითარების კუთხით სხვადასხვა პროექტებს, სასოფლო სამეურნეო თუ სასათბურე თუ მესაქონლეობა თუ მეფუტკრეობა თუ აი რა დარგიც გინდა, მოაქვთ აპლიკაციები და ვაცნობთ მოსახლეობას, მაგრამ ძალიან საგონებელშია მოსახლე რა უყონ, რომელი დარგი განვითარდება წყლის გარეშე. Arts erti. რა ინფორმაცია აქვს ადგილობრივ თვითმართველობას მოსახლეობის პრობლემასთან დაკავშირებით და როგორ აპირებენ აღნიშნული პრობლემის მოგვარებას? ამ კითხვებზე პასუხების მისაღებად თეთრიწყაროს მერს გიორგი ქორიძეს დავუკავშირდით. მან დაადასტურა, რომ სასმელი წყლის პრობლემა წინწყაროში და მიმდებარე სოფლებში უკვე მრავალი წელია მოუგვარებელია. მერის რწმუნებით მას ადგილობრივებთან ყოველდღიური კომუნიკაცია აქვს. სასმელი წყლის პრობლემა მართლაც დგას მაგ სოფელში და მის მიმდებარე სოფლებში და თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს მოსახლეობასთან შეხვედრა და ახსნა და იმ სამუშაოების ჩამონათვლის გაზიარება მოსახლეობის მიმართ, რომელიც უნდა განხორციელდეს მაგ სოფელში და მის მიმდებარე სოფლებში. ინფორმაციის დაზუსტების მიზნით გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას დავუკავშირდით. კომპანიაში TV4-ის თეთრიწყაროს 15 სოფლის წყალმომარაგების პროექტის ტენდერის გამოცხადების სავარაუდო თარიღად ოქტომბრის შუა რიცხვები დაუსახელეს. TV4-მა ასევე მოიპოვა ინფორმაცია სატენდერო პირობებისა და შესრულების ვადების შესახებ. ამჟამად მიმდინარეობს ტექნიკური დავალების მომზადება და გამოცხადდება საპროექტო სამშენებლო ტენდერი. რაც გულისხმობს იმას, რომ მომზადება პროექტი, გამარჯვებული კომპანია მოამზადებს პროექტს და შემდეგ დაიწყება სამშენებლო სამუშაოები. ვადებთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ ტექნიკური დავალების მომზადების ეტაპზე ვართ, როგორც აღნიშნე და ვიმედოვნებთ, რომ ოქტომბრის შუა რიცხვებში დაახლოებით ეს ტენდერი უნდა გამოცხადდეს.
სპეცენდელის გამოცხადების შემდეგ სამშენებლო საპროექტო სამშენებლო სამუშაოების შესრულების დაახლოებით ვადა ამჟამინდელი ინფორმაციით შემიძლია გითხრათ რომ იქნება დაახლოებით 3 წელი იმედია საკმაოდ დიდი პროექტი არის მასშტაბური პროექტი არის აქ ამ პროექტის ფარგლებში უნდა მოეწყოს არამხოლოდ კონკრეტული სისტემის ნაწილები არამედ მთლიანი სისტემა ელექტრონულ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას სატენდერო პირობების შესასრულებლად 3-წლიანი ვადა მიეცემა, რაც იმას ნიშნავს, რომ თეთრი წყაროში მცხოვრები 8000 მოქალაქე სასმელი წყლის უწყვეტი მომარაგების მსხვილ მასშტაბიან პროექტში ჩაერთვება და სოფლის წყარო მხოლოდ სახალხო შეკრების ადგილად დარჩება.